ადგილობრივი ტელევიზია მეცხრე არხი, მთავარი გამოწვევები, პრობლემები და წინსვლა. მთავარი პრობლემა ახლა პირველ ეტაპზე ჩვენთვის მაინც არის დაფარვის ზონის გაზრდა, ხარისხიანი პროდუქცია და მიხედვირებული პროდუქცია. ნაპირობებში უხდება მუშაობა ახალ ცხრეში მოქმედ ერთადერთ ტელევიზიას. ჟურნალისტები, რომლებიც დღის განმავლობაში ინფორმაციას აგროვებენ, საღამოს სიუჟეტებს ამონტაჟებენ და გვიან პირდაპირ ეთერში გადაცემებს უძღვებიან. საკმაოდ რთულია და ნერვებიც საჭირო ამისთვის კარგი განზრენერები და ამდროულთან იყვები, ხო ესეც არის, მაგრამ უნდა დაჭდები ხიარო განწყობაზე, თავი არ უნდა აჩვენო ნაკურებს, რომ რაღაცა ძალი დაღლილი ხარ და კი, რა თქმა უნდა, უნდა იყო ხალისიანი. რას ყვებიან მეცხრე არხის თანამშრომლები სამუშაო გარემოსა და თავიანთ საქმიანობაზე? ყველა, ასე ვთქვათ, სხვა ტელევიზიაში თუ მუშაობს ახალ ამოჩი ჟურნალისტი, მას იმის იქით არ ეხება არაფერი. გარდა ამისა, არა მარტო ვთქვათ მუშაობს როგორც ჟურნალისტი, ახალ ამბებში ვთქვათ მუშაობს ჟურნალისტი და იმის იქით არ ეხება არაფერი, ნუ არის პროდიუსერი და იმის იქით არ ეხება არაფერი და ასე შესაბამისად. ჩვენ შემთხვევაში თითო ადამიანს მინიმუმ 4-5 ასე ვთქვათ პოზიცია აქვს მარკეტინგული და სოფლიორი არ გვაქვს, მაგრამ ვცდილობ დავიზები რომ რამდენიმე წარიფის შემდეგ ზოგჯერ არის ხოლმე შემთხვევები რომ ვერ ვასწრებთ უბრალოდ გადახედვასაც კი და ამ შემთხვევაში უკვე იძულებული ვართ თვითონ ტექსტებიდან ვიკითხოთ ალბათ მაყურებელი ამასაც შეამჩნევს და უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის აქცენტი.